ეს პარტიას იმ ინიციატივის შესახებ, რომელიც ესესაა მე წავიკითხე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები მაყურებლებს. მე მინდა ვთქვა, რომ 2017 წელს მაგალითად გაიწვიეს ეგრეთ წოდებულ ჯარში 7700 კაცი. საიდანაც მხოლოდ 1/13 წავიდა თავდაცვის სამინისტროში, დანარჩენები წავიდნენ უბრალოდ ყარაულებად. და ისინიც, ვინც წავიდნენ თავდაცვის სამინისტროში, ვინც განაწილდა თავდაცვის სამინისტროში, მათაც ევალებათ ან ტომრების ზიდვა, ევალებათ ან ყარაულობა. საუბარი არის იმაზე, რომ საქართველოს არ შეწევს უნარი, რომ ყავდეს 42000-იანი არმია, ის არმია, რომელიც ფურცელზე გვყავს ჩვენ დღეს. რატომ? იმიტომ, რომ არ აგვაქვს შესაბამისი რესურსები. ჩვენი ბიუჯეტის, თავდაცვის ბიუჯეტის აბსოლუტური უმრავლესობა იხარჯება კვებაზე და ადმინისტრაციულ ხარჯებზე. ამიტომ და ხელფასებზე ასევე. ამიტომ კირჩის ინიციატივა, რომ გაუქმებულიყო სავალდებულო სამხედრო სამსახური, ემსახურებოდა არამხოლოდ იმას, რომ ადამიანის თავისუფლება გაფართოვებულიყო, ემსახურებოდა იმას, რომ ჩვენ გვინდოდა უკეთესი თავდაცვა. ამიტომ ვითხოვდით მათ შორის ქვეყნის ჯარის დაფინანსებას მთლიანი შიდა პროდუქტის 5%-მდე. მაგრამ ჩვენ გვაქვს ეს სწორი წინადადებები, ანუ ჩვენ გვაქვს წინადადება, რომ ჩვენი ქვეყნის ჯარი იყოს უფრო ძლიერი და ეს ჯარი შედგებოდეს თავისუფალი ადამიანებისაგან. იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში არის ერთადერთი პრობლემა, ეს არის რესურსების სიმცირის პრობლემა და არა ის, რომ ადამიანები არ გყავს, ვინც მზად არის, რომ იარაღით ხელში ქვეყანა დაიცვას. ჩვენი ინიციატივა იყო, რომ გაუქმებულიყო სავალდებულო საყარაულო სამსახური და ნაცვლად იმისა, რომ ეს რესურსები უბრალოდ გაფლანგულიყო, ეს რესურსები მოხმარებულიყო საკონტრაქტო ჯარს. ამ სწორი ინიციატივას თავრობა შეხვდა არაადეკვატურად. პირველად შეხვდა არაადეკვატურად, ოდესაც თქვა, რომ ვინც თავს არიდებდა სავალდებულო სამხედრო სამსახურს, ისინი დაიჯერებოდნენ. და მიუხედავად მაშინ გაჩნდა რაღაც ემოციური დამოკიდებულება, რომ თითქოს ეს გირჩის ინიციატივას რელიგიურ ორგანიზაციასთან დაკავშირებით ხელშეუშლი და ეს ესე არ მოხდა, იმიტომ რომ ვინც არის ღვთისმსახური და არ მიდის შესაბამისად სავალდებულო სამსახურში, ის თავს არ არიდებს სავალდებულო სამხედრო სამსახურს, ის კანონით არის დაცული საყარაულო სამსახურისგან. ეხლა არის მეორე ტალღა, ამ ეგრეთ წოდებული კი არის. კი, მოდით, მე შეკითხვა მაქვს აქ. ესე იგი, საკითხი უნდა იყოს თუ არა სავალდებულო სამხედრო, ეს ძალიან კომპლექსური და რთული, ამაზე განსხვავებული მოსაზრებები არსებობს. მე მესმის, რომ თქვენ ეს პოზიცია გაქვთ, მაგრამ არიან ადამიანები, რომელსაც სრულიად განსხვავებული მოსაზრებები აქვთ. მათ შორის ექსპერტების დონეზე არის განსხვავებული მოსაზრებები, მაგრამ სხვა შეკითხვა მინდა დაგისვათ. თქვენ დააფუძნეთ რელიგიური ორგანიზაცია, რელიგიური გაერთიანება და ამის საშუალებით ადამიანებს გაუჩნდათ შანსი, რომ არ წავიდნენ სამხედრო სავალდებულო სამსახურში, ხო? ეს ასეა. მაგრამ აი ამ ინიციატივაზე მინდა გკითხოთ. ანუ თქვენი ორგანიზაცია ვეღარ შეძლებს იმ ფუნქციის შესრულებას, რასაც ახლა ასრულებს, თუ კი ძალაში შევა ინიციატივა, რომელიც წავიკითხეთ ცოტა ხნის? შეძლებს ისევე როგორც აქამდე შეეძლო, იმიტომ რომ ჩვენ ორგანიზაციაში გაწევრიანება და მღვდელმსახურის წოდების მიღება არ ნიშნავს სავალდებულო სამსახურისგან თავის არიდებას. თავის არიდება არის სამართლებრივად სხვა ტერმინი, რაც ნიშნავს, რაც არის ასევე დასჯადი ქმედება. მაგრამ ის, რომ გახდე მღვდელმსახური და ამის გამო არ წახვიდე ჯარში, ის, რომ გახდე სტუდენტი და ამის გამო არ წახვიდე ჯარში, ის, რომ გადაიხადო 2000 ლარი და ამის გამო არ წახვიდე ჯარში, ეს არის კანონით მონიჭებული უფლება. დიახ, ხელისუფლება ცდილობს უბრალოდ შექმნას ისეთი აჟიოტაჟი, ისე უბრალოდ ისე თითქოს რამეს უხერხებს ჩვენს რელიგიურ ორგანიზაციას. ვერაფერსაც ვერ უხერხებს. ადამიანებს ყარაულში ვერ გაიწვევენ ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ 21 საუკუნეა და იმიტომ რომ ადამიანებმა დაიწყეს გამოგვიძება და თავიანთი უფლებების გარკვევა. არავის არ აქვს უფლება. 150 პარლამენტარი ყავს საქართველოში. არც ერთი შვილი არ არის სავალდებულო საყარაულო სამსახურში. არც ერთი მინისტრის შვილი არ არის. არც ერთი მაღალი თანამდებობის შვილი არ არის. რატომ ხდება ისე, რომ მხოლოდ გაჭირებულები მიყავთ ჯარში? აი, დავაკონკრეტებ კიდევ ერთი ციტატა მინდა წავიკითხო მაშინ ამ ინიციატივის შესახებ. საკანონმდებლო პაკეტში, რომელსაც მთავრობას წარუდგენთ, არის რამდენიმე ახალი ინიციატივა, ნათქვამი აქ. კერძოდ, საუბარია ალტერნატიულ სამხედრო სამსახურის ახალ ხედვაზე. ეს გულისხმობს იმას, რომ ადამიანებს, რომლებიც რელიგიური თუ სხვა მიზეზებით თავს არიდებენ შეერაღებულ ძალებში სამსახურს, ჩვენ გავიწვევთ, შევქმნით პირობებს იმისთვის, რომ მათ ალტერნატიული სამხედრო სამსახურის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის სამაშველო სახანძრო დანაყოფებში მოიხადონ, დაეუფლონ მეხანძრე მაშველის უნარჩვევებს და უკვე კონკრეტული უნარჩვევებით სარეზერვო სამსახურშიც ჩაირიცხონ. იმ ადამიანებისთვის, ვინც აირჩევენ ალტერნატიულ სამხედრო სამსახურს, შეიქმნება სპეციალური მექანიზმი და ჩვენ ამ ხალხს გადავამზადებთ, რომ ჰქონდეთ საბაზისო უნარები. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ჩვენი ორგანიზაცია რასაც აკეთებსო, ამასვე გააგრძელებსო და როგორ გააგრძელებს, თუ
თუკი ეს ინიციატივა მიიღებს ოფიციალურ კანონის სახეს. აი მანდ ნათქვამი იყო რომ ისინი ვინც რელიგიური ნიშნით უარს ამბობს ჯარში მსახურობაზე ეს და მას თავაზობდნენ ალტერნატიულ სამსახურს. ეს ალტერნატიული სამსახური დღესაც არსებობს. უბრალოდ ჩვენი ორგანიზაცია არ ამბობს რომ რელიგიური ნიშნით უარი თქვათ ჯარში მსახურობაზე. ანუ ორი კანონი არის. ერთი არის ალტერნატიული სამსახურის შესახებ კანონი, რომელიც ამბობს რომ თუ შენი რელიგია გიკრძალავს რომ აი იყო ჯარში და დაიკავო იარაღი ხელში, ამ შემთხვევაში შენ გაქვს უფლება რომ ალტერნატიული სამსახური მოითხოვო, ხოლო მეორე კანონი არსებობს, რომელიც ამბობს რომ 30-ე მუხლის ელ ქვეპუქტი საქართველოს თავდაცვის უნარიანობის შესახებ კანონის, ის ამბობს რომ თუ შენ ხარ მღვდელმსახური, შენ გაქვს უფლება რომ გადაგივაძდეს სავალდებულო სამხედრო სამსახური. ანუ როგორც სტუდენტებს აქვთ უფლება რომ გადაუვადდეთ სავალდებულო სამხედრო სამსახური, ისევე აქვთ მღვდელმსახური. ანუ თქვენ ამბობთ რომ ეს ინიციატივა ვერანაირად ვერ შეგეხება. ეს ინიციატივა ვერანაირად ვერ შეგეხება. ჩვენ ეს არის უბრალოდ პიარზე გათვლილი ინიციატივა, ადამიანების დაშინებისთვის გათვლილი ინიციატივა და ინიციატივა ინიციატივისთვის. გასაგებია. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ნიკა ობოლაძე, გირჩის წარმომადგენელი ჩაგვერთო ჩვენი მეორე სტუდიიდან პირდაპირ ეთერში. ერთი ინფორმაცია ვიდრე რეკლამაზე გავალ საქართველოს უსაფრთხოების სამსახურმა რადიო თავისუფლებას. მიაწოდა ინფორმაცია, რომ წითელი ჯვრის ჩართულობით სავარაუდოდ უახლოეს დროში მოხდება არჩილ ტატუნაშვილის ხედრის გადასვენება საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე. არ კონკრეტდება რას გულისხმობს, რა იგულისხმება უახლოეს დროში. ასევე შეგახსენებთ, რომ არის